ჯოარო ოლიმპის მოგონებებია 1990 წელი. რეისი მანჩესტერი ლონდონი. ახლა მას იდეა მოუვა ჯადოსნური იდეა რომანის დასაწერად. ამბავი პატარა სათვალებიან ბიჭზე, რომელმაც თვითონაც არ იცის საკუთარი შესაძლებლობების შესახებ და რომელიც მსოფლიოს ყველაზე ძლიერ მაგიის სკოლაში მოხვდება. მასკავამს რომ იდეები უფრო მეტი გატაცებით დაამუშავოს. თუნდაც ჯერ მხოლოდ ფიქრებში. მთავარია რომ პროცესი დაიწყო. ან უბრალოდ ჯოს, როგორც მას ახლობლები ეძახიან, არც თუ ისე ბედნიერი ბავშვობა ჰქონდა. დედა ხშირად ავადმყოფობდა, მამა კი ჩხუბობდა. ამიტომ ოჯახი ხელმოკლე ცხოვრობდა. პირველი მოთხრობა როულინგმა 6 წლის ასაკში დაწერა. მან საკუთარ დას მოუღო ამბავი პატარა გოგონაზე, რომელიც კურდღლების სოროში ჩავარდა. პატარა ცხოველები კი მას მარწყვით გაუმასპინძლდნენ. სკოლაში ჯო მაინც და მაინც გამორჩეული არ ყოფილა. იგივე იყო უნივერსიტეტშიც. ყოველ შემთხვევაში ასე ამბობენ მისი ლექტორები, რომლებსაც ძალიან გაუკვირდათ, როცა წლების შემდეგ სოფლიოში სახელგანთქმულ მწერალში თავისი ყოფილი სტუდენტი, შავთმიანი, მორიდებული და თითქოს და უპერსპექტივო გოგონა ამოიცნეს. ჰარი პოტერის შექმნის ამბავს როულინგი ასე იხსენებს. მე ვბრუნდებოდი ლონდონში ხალხი ცავსე მატარებლით. და მოულოდნელად თითქოს არსაიდან გამიჩნდა იდეა ჰარი პოტერის შესახებ. მე თითქმის 6 წლიდან წერდი მუდმივად, მაგრამ იდეას არასოდეს ასე ძალიან არ აუღელვები ვარ. ჩემდა სამწუხაროდ საწერ კალამი არ აღმომაჩნდა და ძალიან მორიდებული ვიყავი რომ სხვისთვის მეთხოვა. თუმცა საბოლოოდ შეიძლება ჩავთვალო რომ ასე ჯობდა, რადგან მე უბრალოდ ვიჯექიდო ვფიქრობდი მთელი 4 საათის განმავლობაში. ჩემს თავში ყველა დეტალი ერთად ტრიალებდა და ეს გამხდარი, შავგრემანი, სათოლიანი ბიჭუნა ნელ-ნელა სულ უფრო აშკარად იკვეთებოდა ჩემს გონებაში. ვინ იცის, ჩემი ფიქრები რომ შემეჩერებინა ფურცელზე გადასატანად, იქნებ რომელიმე იდეა დამეკარგა კიდეც. ფილოსოფიური ქვის წერა იმავე საღამოს დავიწყე.
თუმცა მაშინ დაწერილ პირველ გვერდებს არანაირი საერთო არ აქვს იმასთან, რასაც დღეს წარმოადგენს ამ ციკლის დასაწყისი. Harry Potter-ის დედას ესლები ყველაზე მეტად არ უყვარს. მატარებელში ჩვენი ბოლო შეხვედრის შემდეგ როულინგი პორტუგალიაში წავიდა სამუშაოდ და იქვე დაქორწინდა კიდეც. სხვათა შორის პორტუგალიაშივე ჯოანს თავისი პირველი შვილი ეყოლა, ჯესიკა. მაგრამ 13 თვის შემდეგ ჯოან კეთლინ როულინგი თავის მეუღლეს დაშორდა. ეს წლები მისი ფიქრების დაუთრიდან ამოგვლეჯილია. გაუგებარია რატომ, მაგრამ ფაქტია, რომ როულინგი ამ პერიოდის განმავლობაში არ იყო ბედნიერი. თუმცა არ გვინდა ამაზე. მოდით. აი ისიც. მოდით არის დავუბრუნდეთ. ჯო ალბათ ახლა ფიქრობს, რა დამართოს დადლი დერცლის, რომელმაც არის საიუბილეო ტორტი შეუჭამა. გოჭის კუდი. არ არის ცუდი ვერსია. მალე ჰარის მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე იდუმალ და ჯადოსნურ ადგილას წაიყვანენ, ჰოგვორცის სკოლაში. იქ კი მას თავის ერთგულ მეგობრებთან ერთად წარმოუდგენელი გმირობების ჩადენა მოუწევს. თუმცა შეუძლებელი არაფერია. ეს ხომ მაგიური სამყაროა. და სანამ მთელი ეს მაგია ჯოან როულინგის თავში ტრიალებს, ჩვენ არ ხეინად ვართ. რადგან სწორედ ახლა მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი შედევრი იწერება. წიგნი, რომელიც იქნება გაუგონარი გმირობების, დიდი სიყვარულის და ადამიანური სიკეთეების ერთი დიდი ამბავი. ამბავის სიყვარულზე, რომელსაც არათუ ბოროტების, თვით სიკვდილის დამარცხებაც კი შეუძლია. ძალიან მალე ჯო დაწერს წიგნს, რომელზეც თაობები გაიზრდებიან, რომელზეც თაობები ისწავლიან ერთმანეთის დახმარებას, ერთმანეთის სიყვარულს და რაც მთავარია, საკუთარი ოცნებების რწმენას.
ჩაგრული ბავშვები დაიჯერებენ, რომ მათი ცხოვრება შეიცვლება. ხოლო ჩაგრულები თავად შეცვლიან საკუთარ დამოკიდებულებებს. დასრულდა. თუმცა ყველაფერი წინაა. ჯოან როულინგის ყოველდღიურობის წვრილ-წვრილი დეტალები ახლა ჰარი პოტერში განსხეულდებიან. გამომცემლობაში მიიტანა ჯოან როულინგმა ჰარი პოტერი და ფილოსოფიური ქვა. ალბათო მიხვდებით, რომელმა დაასრო. არც ერთმა. 12-ვემ უარი თქვა მის გამოცემაზე და მხოლოდ ერთი წლის შემდეგ შეძლებს ჯოან როულინგი თავისი პირველი წიგნის გამოცემას. ამაში მას გამომცემლობა ბლუმსბერი დაეხმარება. განსაკუთრებით კი გამომცემლობის მფლობელის, ნაიჯელ ნიუტონის ქალიშვილი, რომელიც დაჟინებით მოითხოვს ამ შვენიერი ზღაპრის გამოქვეყნებას. ეს საუკეთესო წიგნია. წიგნი, რომლის პირველი ტირაჟიც 1000 ეგზემპლარს შეადგენდა. დღესდღეობით კი ჰარი პოტერი ყველაზე გაყიდვადია ბიბლიის შემდეგ. ჯოან კეთლინ როულინგმა თავისი პირველი წიგნის გამოსვლასთან ერთად საბავშვო ლიტერატურისთვის განკუთვნილი თითქმის ყველა პრემია მოიპოვა. თუმცა ყველაზე ძვირფასი, რაც მან მოიგო, ეს ხალხის გულებია, რომელთა რიგებს, რა თქმა უნდა, ჩემი გულიც მიეკუთვნება. ორიათასოთხ წელს ჟურნალმა ფორბსმა ჯოან როულინგი მსოფლიოში ერთადერთ ადამიანად გამოაცხადა, რომელმაც მილიარდი დოლარი წიგნების წერით გამოიმუშავა. რამდენიმე წლის შემდეგ იმავე ფორბსმა განაცხადა, რომ ჰარი პოტერის ავტორის ქონება მნიშვნელოვნად შემცირდა. ამის მიზეზი იყო ქველმოქმედება. დღემდე თავისი შემოსავლის უდიდეს ნაწილს ჯო ღარიბ და ავადმყოფ ბავშვებს ურიცხავს. ერთი შეხედვით, უპერსპექტივო გოგონას მიერ შექმნილი ჰარი პოტერი დღეს მსოფლიო ბრენდია. ბრენდი, რომელიც 15 მილიარდ დოლარადაა შეფასებული და 70 ენაზეა ნათარგმნი. თუმცა რაც ყველაზე მთავარია, როულინგის წიგნებმა ინტერესი გამოიწვია იმ თაობაში, რომელმაც წიგნებზე უარი თქვა და უპირატესობა კომპიუტერს მიანიჭა. გავიზარდე ჰარი პოტერთან ერთად. მიხაროდა მაშინ, როცა მას უხაროდა. ოცნებობდი მაშინ, როცა ის ოცნებობდა. და უფრო მეტიც, მე მასთან ერთად ვისწავლე სიყვარული. თქვენ ალბათ კითხავთ მთელი ამ ხნის შემდეგ. მე კი პასუხებთ. ყოველთვის.